როგორც მთელმა ქართულმა საზოგადოებამ, ისევე ოჯახის წევრებმაც ეს ინფორმაცია გავიგეთ ტელევიზიით. ტელევიზიიდან გაიგეთ და შემდეგ როგორ განვითარდა მოვლენები? საუბარი იმაზე, თქვენი ოჯახის მხრიდანვე მომისმენია, რომ მან არ იცოდა იარაღის ხმარება და შემდეგ უეცრად, როდესაც ირკვევა, რომ ეს ადამიანები გეგმავდნენ, როგორც ითქვა, რუსთავის ნომერ პირველ საპყრობილეზე თავ დასხმას. რა სიტყვით, აი რა შეგიძლიათ ამ საქმის კვალდაკვალ თქვა? ის რომ ეს არის სრული აბსურდი. მეტი არაფერი არ შემიძლია რომ თქვა. სრული აბსურდი, როცა ადამიანი არ არის მკვლელი. მას როგორ და თუნდაც აი 20 წლის ბავშვს როგორ შეეძლო ბავშვებს რომ აეღოთ ციხე? აბა თქვენ მითხარით. არ ვიცი, მე ამაზე ალბათ ვერს ვისაუბრებ დღევანდელ გადაცემაში. მაშ რა გახდა მიზეზი? თქვენი ინფორმაცია თუ გაქვთ თქვენი ვერსია, რატომ მოხდნენ ეს ბიჭები, ახალგაზრდა ბიჭები იმ ღამეს ამ სპეცოპერაციის ობიექტები რატომ გახდნენ? ეს არ იყო სპეცოპერაცია, რატომ არ ქმევენ სპეცოპერაციას, არ ვიცი. აბა რა იყო? სპეცოპერაცია, ეს იყო უშუალოდ ადამიანების დახრეტა და მკვლელობა. განზრახ ჩადენილი მკვლელობა, მე ასე ვფიქრობ. და რატომ თქვენ როგორ ფიქრობთ? სპეცოპერაცია არის, როცა აღკვეთ. დიახ, დიახ, გისმენთ. სპეცოპერაცია არის, როცა აღკვეთ ამა თუ იმ დანაშაულს და რა დანაშაული აღკვეთეს? ნავთლუღის სადგურიდან რუსთავის ციხეზე თავდასხმა აღიკვეთა ამ სპეცოპერაციით, ეგრეთ წოდებული? მე ერთი კითხვა მინდა დაგისვათ, აი ამ სასამართლოს გადაწყვეტილების შემდეგ როგორი არის თქვენი ოჯახის პოზიცია? ფიქრობ თუ არა, რომ უკვე ყველა პირს მიესაჯა სასჯელი და ყველა დამნაშავე უკვე არის პასუხისგებაში მიცემული? არა, ჩვენ არ ვფიქრობთ, არ არის ნამდვილად არ არის შეფარდებული ის, რასაც იმსახურებდნენ ეს მკვლელები. უფრო დიდ განაჩენს ველოდით, მინდა გითხრათ. აპირებთ რომ გააპროტესტოთ ეს გადაწყვეტილება? შევხედავთ მოვლენები კიდევ როგორ განვითარდება. ჯერჯერობით როგორ ცნობილია, დათა ახალაია დაჭერილი არ არის და ვაძლევთ ისევ საშუალებას პროკურატურას, რომ რაშიც არ იღებენ, რასაც არ იღებენ თავზე რა დანაშაულსაც ის აღიარონ. კი ბატონო, დიდი